ხელების დახმითა. ნას ხელზე მოყევს მდინარე გულამღვეული ჯარუთა. გადმოხრილი ხმ თანიცა სისხლი ხდენე ტაზე და მის მკვლელი სისხლის გულია კაცი და მოდის გზაზე. გამას ჩანს ქისტის სოფელი არწივის ბუდესავითა. სამო არის საცქელა დიაცის უბესავითა. სევიდან ვიღაც უცნობმა კლდის ლოდი გადმოაგორა. ვინ ხარ? რა სულიერი ხარ ასიარები ამ დროსა? ვინ გინდა მონადირე ვარ, კაცშენ ვერ გხედავ სანდოსა. რა უბიც სანდო არა ვარ, სიტყვას რა დამბობ ცთარესა. ვითომ რომ დავხეტიალებ შენება ამ კლდიან მხარესა. მეც მონადირე გახლა ვარ დღეს კი ვეხეტე უბრალოდ. მოგესალმებით ძმობილო, ნუშჩივი, ნუხარმწყრომარე. შენს გაგიმარჯოს ძმობილო, ხოცო ნადირი მხტომარე. აი ნადირი რა შჩივი, აი ეს ჯიხვირქიანი, ოდარი ვქერ გადაგდებული, დადუმებული ჭკვიანი. თუ გინდა ეხლა ვგავიყოთ როგორც ამხანა თორადა. ჩიჩქიც არ მინდა მე მეტი გავინაწილოთ სწორადა. ამაღამ ჩემთან წამოდი, სახლი არ მიდგა შორადა. რა ქვიან სახელი მითხარ, ხევსურის ჩამხარიელი. ნუნუ ამ ქვიან ძმისაო გადმოხვეწილი ჭიელი. იცრუა ზვია დაურმა, თვისი სახელი დამალა. რა ქნას მის სახელს იცნობენ ქისტებს ბევრს სისხლიავალა. ბევრს ქის მოაჭრა მარჯვენა, უჯოდ საფლავში ჩავა. შენი სახელიც მასწავლე, ჩემი ხომ გითხარ მართლა და. ჯოყოლან ქვიან ძმობილო, ახას დაისე გვარადა. არ მოგვიხდება ერთ ურჩი, სიტყვა ვიუბნოთ მცდარადა. საცა არ მიხნავ ძმობილო, იქ უკო, ეს სადაურია. ყელი მოგიჭრავს ჯიხვისთვის, ფეხებიც ჩატყაულია. გესტუმრო, უარს არ გეტყვი გიშველი ჯიხვის ზიდვასა. წილს კი არ მოგთხო ვიცოდე, თავს არ ვაკადრებ იმასა. შემოატყავეს ნადირი, წავიდნენ ჯარეგაშია. დევრი იუბნეს ამბავი ერთ რუც გაეცნენ ზაშია. მივიდნენ, კოშკები დაჩდა. აქაით აქვე ზარლები, კარებში ისქირებია ცნობის მოყვარე ბალბები. აი ეს ჩემი ოჯახი, ჩემი ციხე და სახლია. მოგძანდი როგორც მაძმასთან, ნათლი მამასთან, ნათლია. აღაზა, აღაზ გამოიხედე კარშია. აი სტუმარი მოგვარებს, წყალობაა ჩვენზე და როგორც დახვდები დიაცო, ახლა კიდია შენზე. ნუბარო, მოყვანი მშვიდო. შენდაც მშვიდობა გაწოცხლოს თავის ხმრითა და წილობით. კაცი რომ სჩანდა სახლშია, ჭაღარ შერთული ხნიერი. წამოდგა ისიც ხერდე და როგორც კლდის ვეფხვი ძლიერი. არე ჭაშნი კადროუსქის, დანახო უცხოს უმისაო. გულის ცეცხლას მორეული სახეც არ მალავს ამასა. ხანძრისკენ ხელი მიუდის, ჩუმად სიმჯავდა დანასა. მაგრამ სტუმარი სხვის სახლში ვერ გაშლის ხათაბალასა. ადგა და ჩუმად გავიდა, კარი კარდად ისენა სალესავ შხანუნა. უნდა მკრის საფლავზე დაკლამ, როგორც წესი არია.
ამბავია დიაცო, ხმაილი და დახანჯარი. სახურო საქმე არა თავზე დაგვესხამ ტრის ჯარი. ნამდვილატლებას გვიპიროთ ხალატობ ჩვენი სტუმარი. ძმობით და მეგობრობითა შემოგვაყარა ლაშქარი. სულ დაიცადე მოსტყუდი. ჩვენი ქისტები არიან, ვისთვის მოვიდნენ ამ დროს რას ჭობენ, ვის რას წადიან. ყური დაუგდე კარგათა კაცი სამესმის ხრიარი. დამქის ეხმაურობა არა საზარელი გრიარი. ჩვენ სტუმარს დაფრენ სწორედა, უდგათ ხანჯლების პრიარი. უყურე უნამუსოთა ჩემ ოჯახს როგორ ქელავენ. ჩაიგდეს ჩემი კაცობა ფეხქვეშ ხლაპი ვიც თელავენ. რას ჩადით? ვის სტუმარს ბოჭავთ თოკითა? რას წეხცა უფლო ჩვენს წესა თავსლავს რად მასხავთ ლოკითა? რას ამბობ? წერო რას ამბობ? ნადარ მოგიხარ ცნებასა. მოსისხლეს სტუმრის გულის ძუძუს ვინ მოშჭრის ზედასა. თელის ქისტების სამომდე. სტუმრად რა დაწყავ სამშია. ზვია დავრის სახელი ბავშვმაც კი იცის მთაშია. თვით ამან მოკლა შენი ძმა. არ ყიანებში თოფითა. გახლავარ ზვია დავი ჩამგუკიო და გორითა. ავსობ შავხევ სურეთი. აქი წასხმულის ძროხითა. გული როგორ აქერება. მაგას თანჯდომა ხოლმე. დღეს სტუმარი აერჩემი თუ ზღვა ემართო სისხლისა. მითამცველა რუღალატებ ფიცავ ღმერთ ქმნილი იმისა. მეთხოვ გაუშვა მუსაო ნუსტანჯა უდიერადა. როცა გასცდება ჩემ ოჯახს იქ მოეპყარი თავადა. ვის გაუყიდავს სტუმარი ქისტეთ სათქმულო ამბადა. გადავაშავე ისეთი რომ მომიხედით კარადა. თვის რჯული დაგვიწყებიათ მიტომ იქცევით მცდარადა. ჩემს ოჯახს პასუხს რითაძლებთ. სახში ხარ განაშარადა. ვაი თქვენის ისშვილებო მომგარნო ჩემს კაშჯარადა. უიარაღო საწვარეთ. გული რას აგრძნობს თავადა. შენაც ამასთან შაგკონავთ თემის პისრომს ეხ თავხედო. ჩვენის ნარჩევის დარღვევა შენ როგორ უნდა გაფედო. ამ გიაურის გულისთვის ძვეცაც ეპყრობი მტერადა. არ იცი რომ შენი საქმეც დღეიდან წავა ცერად. დაოქოფაკო შენ ამბობ ახლა ძაღლადაც გამხარე. ჩემის კაცობის დამცევნო ლანძღვასაც მემართლებითა. ალახსავ ფიცავ გაგმუსრავთ მანამ ამ ყაფავ თქმლებითა. ღრისყავდეთ საქვეყნის მარი უსამართლობა შურებითა. აი საფლავის ქისტისა, ხალხი მოერტყა გარსაო, მონა მოყვება ლოცვასა იხსენებს თავის მკვდარსაო. ნუ იტანჯები დაღლაო, ნუ შეიწუხებ თავსაო. მოვდეგი ჩენი მოძმენი შენი სამარის კარსაო. სხვებსაც აქწირავთ იხარე, არ გაჭირთ თვისა ჯავსა. ზაღლიხოს თქვენის მკვდრისადა. დაღლასაც შეეტირებ. ზაღლიხოს თქვენის მკვდრისადა. ქისტები გაწყნენ იფკიცეს, ვერა უსრულდა წადილი, ვერ შეუსრულეს თავის ყდას მის შესაფერი ხადილი, დაკუმა დაკლამაკური და გაუცრუა ხადილი. სიცოცხლე ხრება სისხლი, ზვია დაური კვდებოდა, გული ვერ მოკლა მტრის ხელმა, გული გულადვე რჩებოდა. ისოს მოვიდა ამბავი, ვიცრა ფუხარი მეხადა. მოუკლოდ ზვია დაური ციტ ჩამოსული სვედადა. შამხელ სურეთის ფარხმალი გამოსადეთი მეტადა. შავი სამისა გამგონეთ ზარი გამარდეთ ზედათა. კლავნი ვაჩვენეთ შვილის და მოიტათ ჩამაბარეთა. გამოიტანეს შუბები, ცხვირით... ნეტავინებას მაძლევდეს დედაკაცობის რჯულიო. რომე გვაცოცხლო სხვას ყველას გავარტყობინო სულიო. ნეტავი იმას ვინაცა მაგის მკლავზე დაწყვებოდა. ვის სამ კერძი ატკრული მაგის გულ კერცას წვებოდა. ნეტავი იმას როდესღაც ქრისტეფობა გაუცდებოდა. სიკვდილს დაგლოვა უხდება და ძმას ტირილი გისთაო. დღესა ფარი მის ნაფრენი ზოგდროს ყბულილი გისთაო. ვაჟკაცსა ომში სიკვდილი ხელში ნატეხი ხვლისაო. ომს ხინი გამარჯვებულთა და დამარცხება წრისაო. სიბრალე სულსი მივიდე. ქამი თვითირო მყდარიო. იმას აღარო ვფიქრობ ჯოყოლა როგორ არიო. ვის ცოლი ვის ქმარს ავსტირი ნაშვები ჭყვაზე მცდარიო. იქნება ჰკლავენ ჯოყოლას. სახსად შეუხსნეს კარი. რას ჩადით? სად მიხვალ, სადაც წეულო, საით კამიე ჩქარები. მინ გაჭმევ კარის ფისლეშთა დახლო თადი გაქვალები. შესაჭიჭკინა და გამხნარა ზვია დაურის ფალები. რა დაგემართა დიაცო? სხვა სადარდელი მაკლი ახ
სამზეო. ჩემის ნამუსის შემღალავს, მალე მოვიყვან ჭყვაზეო. როგორც სვანანე მუსასა, მიხდომეს ქვისაკარზეო. რას ამბო? თავი რა დაიხოვნია? რად მოიგონებ იმასა, რაც არ ამოსაგონია? სულ ტყუილია, კაცის არსად მინახავს ჭაჭანი. ვინ გამიბედავს ამასა, რა თმინდა, რა ჩაკაბანი? სხვა რამ საქმეა კიდევა ჩემ ჭყვას ასჯერა ნათქვამი. ნამტირალები რა ნახარ ხარწყვებზე ცრემლი დენია. ჩქარას თქვი სწორედ მითხარი, თორემ ვერ მომითმენია. გადაგიმალო ჯოკოლა, ანა ჩემის ხო თქმისანა. ცრემლები შემიწერია იმ შენი მეგობრისანა. ძიე შემბრალდა ბეჩავი, რომ უცხოეში ხდებოდა. არც ნათესავი, არც მოძმე, რომ ვინმე შებრალებოდა. მაგრამ როს კლავდნენ ხანჯლითაც, თვითონაც არა ხდებოდა. იქნებ შენს ცოტა ღმერთსაცა, მაგრამ ვიტი. მაგისთვის როგორ შეგრისხავ, ტყუილს ჯობს სიმართლის თქმაო. იტირე მადლი გიქნია, მერე დამგევარ მაგისა. დიაც მუდამაც უხდება, ლოვა ვაჟკაცის კარგი. ეგ ვინ უხდება ხესურთა? ჩვენი მხარია ვინ არის? ეგ უნდა ჯოყოლა იყოს, სწორედ ნამდვილად ეგ არის. როგორ არ უფრის გროვასა, თუცა ხმალხანჯებს უღერე. მოკლა თუ მოკლეს ახია, ეხლაც მასხრა დავიგდო. მარტო კან ტრის ჯარს დაუხდა, სწორედ დავლათიც დაგურია. გარიგ საქისტის ლაშქარი, კოშკეს მიმართა გრიალით, უკან მოსდევენ ხერსუნი თავზე ჩაჩქნების ფრიალით. კაში გამოდი ჯოყოლო, წყლად მუსწევ ხარ კერასა. რამდენი ხალხი მოორწყა იმ ჩვენის მთების წვერასა. საქონოს ერეკებიან რეულობაა როგორი. აასო ჯარმა გახხედე ჯარების თავის სამგორი. წადი უშველე თავისებს, წრის დასახვედრად მიდიან, შეწის ეწადი ჯოყოლო, როგორაც სხვანი მიდიან. გაუყვე რას ამბობ ჭყვათხელო, არ გამივლევენ ახლოსა, მარტო კამუდავიო მომთელმა ჯარებამ ნახოსა, ვინ ერთ გულია, ვინ არა ქვეყანამ დაინახოსა. ქისტებს ორ გული გონი ვარ, გამგდარი თავის მჯულზედა, მოახვდა ცოცხალს მადებენ, საფლავის ქვას აგზულზედა. მოვიდა ხევსურთა ჯარი, დროშა მოჰქონდა წინასა, მის მართეს სასაფლაოსა მდუმარი ქრისა ბინასა. მოძებნონ თავის სიმკვდარი მის ძვალე, ზვიადაურის მწანჯველთა ძირში მოსცხარო მთვარე. ეგ ვინ უხდება ხევსურთა, ჩვენი მხარია ვინ არის? ეგ უნდა ჯოყოლა იყოს, სწორედ ნამდვილად ეგ არის. როგორ არ უფრის გროვასა, თუცა ხმალხანჯებს უღერე. მოკლა თუ მოკლეს ახია, ეხლაც მასხრა დააბრიგდო. მარტო კან ტრის ჯარს დაუხდა, სწორედ დავლათის დაბრიგდო. გაიქცა ქისტის ლაშქარი, კოშკებს მიმართა გრიალით, მისდევენ ხევსურთა ჯარი ჩაჩქნების პრიალით. ამოიყარეს მტრის ჯავი, საგარდო რაღაარია. უცხოეთ მაინც არ დარჩათ, შინ მოაქვს თავის მკვდარია. შავ ხევსურეთის იმედი ქალციხე რკინის კარია. მოძმენი დაიტირებენ თავის მკვდარს თავის წესდედა. მიაბარებენ სამარეს მამაპამალთა გვერდზედა. ძვირად ღირს დანადინარი თავისი ცრემლის მკერდზედა. უცხოსა კაცის მოზარე, ხევსურთ მოგიტრეს ქმარია. წადი იტირი აღაზავ სამარეს მიაბარია. თავსა ხანტაებს ყორანი, წვერულ ვაშტუცლის ქარია. შენს მტერსა ისეთი ყოფნა, რომ ჩემი ყოფნა მწარი. აღარ ვირ მივლის ახლოს, არ ვირ მიჭირა მხარია. იქვე დავმარხე კლდის თავზე საფლავიც გაუთხარია. სულ ყველა მზურგი მაქცია, ყველა ყაგანზე მდგარია. სასაფლაოდ კი შემიკრეს, რომ დამემარხა ცხედარი. ჯოყოლა გვიღალატავა მაგის ადგილი ეგ არის. ცოცა მარტო კავამობდა ჩვენსა ჩირკის მცხევარი, თემის პირისა განტეხი, ორკ დავდეგარი. ქალის დგას, დინარეს დასცქერს, კლდეზე გაშლილის თმებითა, სხივ მიხთილ ვარსკვლავს მაგონებს მკრთალად მთრთოლარის ტყვებითა. არიღებს ხმასა შემკრთალი, ღვთის რომ საზარალად მდინარებს. ეხად ვიცო ცხვრი. ქისტეთში ჩემი ერთგული კენჭიც კი აღარ არია. ოთავ შევცოდეთ ქისტერსა, მათ შამი ჩვენეს ქმარია. მე უფრო დიდი ცოდონის უცხოსთვის სრემი უგვარია. თავს ნუ იკლავ უაბა, თუ ერთმა ურჩიოს მაინცა. ქალმა თვალები დახურჭამ, სწრაფლად მორევში ჩაიქცა. ინახა
შემდეგში თბილისის მეორე საჯარო სკოლის მოსწავლეებს და ნამბალოს საჯარო სკოლის მოსწავლეებს, გოგონებს და ბიჭებს, რომლებმაც უკვე ერთი წელია თავდადებით იმუშავეს, რომ ეს პროექტი ბოლომდე მიეყვანათ. ერთწლიანი პროექტი იყო. დიდ მადლობას ვუწევთ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელობას იმ მხარდაჭერისათვის, რასაც ისინი აკეთებენ ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული რეგიონების სკოლების მოსწავლეებისათვის. ეს ნაუფლად არის ძალიან წინგადადგმული ნაბიჯი, მე ასე მიმაჩნია, იმიტომ რომ ამაც ჭირდებათ ინტეგრაციისათვის ხელის შეწყობა, მხარდაჭერა და თუ კი ასეთი მხარდაჭერა ექნება, ძალიან კარგი იქნება სამომავლოდ. იმიტომ რომ ესენი მოკლებული არიან ისეთ აქტივობებს, როგორიც არის ესეთი კულტურული რაღაც ღონიძიებები და ეს იყო ნამდვილად დროული ამათვის. დიდი მადლობა ყველას, ვინც ჩვენ გვერდში დაგვიდგა, ცენტრის ხელმძღვანელობა, ნათია ნიკოლეიშვილი, რომელიც აი ორი თვიანი ამ ბავშვებს ამეცადინებს, ჩვენთან ერთად იდგა ყოველთვის, დღეს არ არის რაღაც გარკვეული მიზეზების გამო, მაკას გურავიშვილი და სხვა მე მჯერა, რომ თქვენ სამომავლოდ კიდევ გაავრცელებთ აი ამ ურთიერთობას. მე მგონი ამათ უკვე აქვთ კიდევაც ურთიერთობა ფეისბუქით თუ ყველანაირი საშუალებები და ეს გაგრძელდება მომავალშიც. მე მჯერა ეს და დიდი მადლობა აქ მომხდარებულ ხალხს ყველას. ძალიან დიდი მადლობა მე გადები ხალხო ბავშვებო რო ეს ერთად ყავით შევძლოთ და ესე დამეგობრდით და მართლაც პროექტი დღეს შედგა. დიდი მადლობა თქვენ და ყველა სტუმარს რომელიც თუნდაც ერთხელ მაინც ეცადა და ხელი შეაწყო ამ პროექტზე წარმატებით. და შეფასება რაღაცა შეგიძლია თქვა ამით. ნათია დაძავია ძალიან ძალიან ემოციებით დავითვირთე რაღაცაირად, იმიტომ რომ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის და ყველასთვის. მე მგონი Thank you.